სახელითა, მამისათა, დაძისათა, დაწმინდისა, სულისათა, ჩვენთან არს ღმერთი. ჩემო ძვირფასებო, თქვენ უწყით, რომ გასულ კვირას დაიწყო ეკლესიაში სამზადისი დიდ მარხვის მოსამზადებლად, რომ შეხვდეთ დიდ მარხვას მომზადებულები. დღევანდელი კვირა გახლავთ უძღები შვილის კვირა და დამეთანხმებით, რომ ის ადამიანები, ვინც საკუთარ თავს ცოდვილებად მიიჩნევენ, რაღაც განსაკუთრებულ მდგომარეობაში იმყოფებიან დღევანდელ დღეს. მე ასე ვარ და თქვენი არ ვიცი, მაგრამ სახეზე გეტყობათ და მადლობა ღმერთს, რომ ჯერ კიდევ იგრძნობა ეკლესიაში მარხვის დაწყება. აი, როცა ეს უკვე აღარ იქნება სახილველი, აი მაშინ იქნება ჩვენი საქმე ძალიან ცუდად. მაგრამ მადლობა ღმერთს, რომ რაც მე სასულიერო პირი გახლავართ, ყოველთვის ვხედავ და მიხარია, რომ რაღაცა ჩვენში მოძრაობები იწყება, სულიერი და ფიზიკური. ასე თუ ისე ვძლევ საკუთარ თავს და მოგყავს ჩვენი ცოდვილი სხეული, მოვათრევთ ეკლესიაში და როგორც შეგვიძლია, ისე ვამბობთ აღსარებას. მე დიდი მოთხოვნილება არ მაქვს თქვენს მიმართ. მე ვერ გეტყვით, რომ ჩვენ ახლა ეფრემასურის ან რომელიმე დიდი სინანულის მამის აღსარება შეგვიძლია ვთქვათ, მაგრამ ღმერთი მცირეცას შეიწირავს ჩვენგან. მე გუშინ ლოცვის შემდეგ გთხოვეთ, რომ სახლში რომ წახვართ, არ უყუროთ არაფერს და დაფიქრდით კარგად, რამდენად ვართ ჩვენ უძღები, რამდენად განვიცდით ჩვენ ცოდვებს, დავბრუნდით თუ არ დავბრუნებულ ვართ, ეზოში ვართ თუ ეზოს გარეთ ვართ, მამასთან ვართ თუ მამინაცვალთან ვართ. ამაზე გმართებს ჩვენ დაფიქრება. აი, მაშინდელ პერიოდში, როცა იესო ქრისტე ქვეყნიერებაზე დადიოდა, იგავი დაიწერა ორი კატეგორიის ადამიანებზე. ესენი იყვნენ მართლები, ანუ ძველი აღთქმის ისრაელი ერის წარმომადგენელი, უფროსი ძე, რომელიც მამასთან არის თითქოს, ყველაფერს უჯერებს, უსმენს და წარმართებზე, ანუ უძღებს შვილზე, რომელმაც თავისი კუთვნილი ქონება, ნიჭები, ტალანტები, თუ რამე მის ადამიანს ღმერთმა ყველაფერი მიიღო და აღარ მინდა მე შენთან ყოფნა. როგორც ჩვენ ცხოვრობდით ეკლესიაში მოსვლამდე, ხო? ჩვენ ჩვენი ცხოვრება ქონდა, გალაღებულები ვიყავით, ცოდვაში ვიყავით და ბოლოს, როცა მოგწყინდა ღორების საკვების ჭამა, ანუ ცოდვილი ცხოვრება, რომელთაც ვერ გაძღები ვერასოდეს, აი მოведით პირველი აღსარება ვთქვით. მე მინდა რომ ყველა თქვენთაგანმა პირველი აღსარება გაიხსენოს და გადააავლოს თვალი თავის სულიერ გეოგრაფიას. თუ სადა თქვა, რომელ ტაძარში, რომელ მოძღვართან, გადახედოს და მიხვდება, რომ ის ძალიან ცოტა იყო და ძალიან წირი იყო. თქვენი სულიერება იგრძნობა აღსარებიდან გამომდინარე. ადამიანი როგორ აღსარებასაც ამბობს, ისი არის მისი სულიერებას. როდის ამბობს, ჩქარა მორბის, სანამ წირვა დაიწყება, თუ გამონახავს დროს, ჩამოჯდება და მამაოს ეტყვის კარგად, რა ჭირს და რა მდგომარეობაში. ამას მე ვერ მივახციე ჯერჯერობით, მაგრამ იმედი მაქვს, რომ მაინც მივახცე. თქვენ რომ დავალება მოგეცით, მე ჩემ თავსაც დაუსვი კითხვა, რომ მე უფროსი შვილი ვარ, უმცროსი შვილი ვარ, სხვებს რო ჭკვაზე ვარიგებ და შევაგონებ და ვამხელ, მე რომელი ვარ, ვინა ვარ, უძღები მოძღვარი ვარ თუ, ასე ვთქვათ, გათამამებული მოძღვარი ვარ მამაჩემის სახლში. რო კარგად დავფიქრდი და წმინდა მამების სწავლებებს გადავხედე, სკანდალური დასკვნა დაუდე ჩემ თავს. და რა დასკვნა არის ეს? მინდა რომ თქვენს გაგიზიაროთ და ეს ტესტირება ჩავატაროთ ახლა. სახში რომ იბრძანდებით, თქვენს შეკითხვები დაუსით თქვენ თავს და მე მიხვდებით მერე, რომ ძალიან ძიმე მდგომარეობაში ვართ. უამრავი მცნება იყო ძველ აღთქმაში და უამრავი მცნება არის ახალ აღთქმაში. ხოლო ყველაფერს ერთად ძალიან ძნელია თავი მოუყარო, მაგრამ ქრისტემ გვითხრა, რომ ჯურშიო ორი მთავარი მცნება არისო. შეიყვარე უფალი შენი ღმერთი ყოვლითა გულითა, გონებითა და ნებითა და მოყვასი შენი როგორც საკუთარი თავი. აი ახლა როგორ გავიგო, ახლა მე ღმერთი მიყვარს თუ არა? ნებისმიერი ადამიანი რო გააჩერო ეკლესიის მტერი, ეკლესიური ნახევრად ქრისტიანი, ნახევრად წარმართი, ყველა გეტყვის,
შეიძლება არ უყვარს, მაგრამ ყველა გეტყვის, რომ რას ლაპარაკობ. მე გვდელი და სამთელი, გვდელი და ეკლესია შეიძლება არ ამწამს, მაგრამ მე ღმერთი მწამს, კაცო, რას ლაპარაკობ. და მე მინდა რომ თქვენ მამების დახმარებით ჩაგიტაროთ ტესტირება, რამდენად გვიყვარს თუ არა ჩვენ ღმერთი. და გეტყვით პირდაპირ, რომ ჩვენ ღმერთი არ გვიყვარს და რატომ არ გვიყვარს და როგორ არ გვიყვარს. შეიძლება შენ ახლა გამიბრაზდეთ, რომ რას ქვია, მამო, მე მიყვარს და შენი რა ვიცი. ახლა შეყვარებული ვინ არ ყოფილხართ, ან ვინ არ ახართ, ხო? არ მეგულება ადამიანი, რომ შეყვარებული არ ყოფილიყო, ან ახლა არ არის შეყვარებული. მეთმა დაიფაროს ყველა ადამიანი სიყვარულის განცდის და განხორციელების გარეშე. აი ახლა დამეხმარეთ თქვენს პირველი რა გზნობაა, როცა შენ ვინმე გიყვარს, მასზე ფიქრობ 24 საათი, ხო? სულ მასზე ფიქრობ. გეკითხები თქვენ, თქვენ სულ უფაზე ფიქრობთ? არ ამგონია. აი მე ხანდახან გონება გამეფანტება, წირვაზე ვდგევარ და ვფიქრობ, ეხლა სახში რა პრობლემები მაქვს იქით, აქეთ და გონება გაფანტული მიწირავს ხშირად. მე თვითონ არ ფიქრობ ძალიან ხშირად ჩემ ღმერთზე. ესე იგი, რა გამოდის? პირველი ტესტირება ვერ გავიარე. როცა ხარ შეყვარებული, სულ თვალწინ გიდგა ის პიროვნება, ვინ შენ გიყვარს. ეგუუნები, ეფერები, ესაუბრები, ხოასია ჩემოკარგებო, ასია. ჩვენ გიდგა თვალწინ ღმერთი, როცა ენას ვერ აჩერებ, განკითხვაში ხარ, რაღაცას რო აშავებ, შენ რო ღმერთზე ფიქრობდე იმ დროს, არაფერსაც არ დააშავებდი და შეგცხვებოდა ადამივით, ხო? ადამს დაავიწყდა, რომ ღმერთი იყო მასთან და გაეფანტა მას ფიქრები და აზრები და იმის მაგივრად, რომ ეფიქრა ღმერთზე, რომ ღმერთი იყო მასთან, დაიწყო საუბარი ევასთან და ეშმაკთან. გთხოვთ, დაუკვირდეთ ამის მერე, რომ ჩვენ სოდვაში ვარდებით იმიტომ, რომ ჩვენ ღმერთზე არ ფიქრობ. და ფიქრობ იმაზე, ახლა ავალ ახსარებას ვიტყვი, ვეზიარები, რომ კარგად გავხდე, რომ ყველაფერი იყოს კარგად, ჩემი ქმარშვილი, ჩემი ცოლშვილი და ყველაფერი, რომ ხელი მომემართოს. აი მაშინ ფიქრობ ღმერთზე და ღმერთი ხდება უკვე რაღაც არა ჩვენი შემეცნების წყარო, არამედ რაღაც საშუალება. საშუალება, რომ აი ღმერთთან მივალ, მორწმუნე გახდი იარ ეკლესიაში და დაგილაგდება ყველაფერი, ოჯახ შექმნი, შვილები კარგად გეყოლება და ასე და ისე. ეს ძალიან ცუდია ჩემო ძვირფასებო. ღმერთი უნდა იყოს ჩვენი მიზანი, ჩვენი ცხოვრების წყარო, ჩვენი თავარი შეყვარებული უნდა იყოს ღმერთი. მოკლედ, მე არ ვიცი, პირველი გამოცდა ვერ ჩაობარ, ახლა გადავინაცვლოთ მეორეში. როცა გიყვარს ვინმე, გინდა რომ კარგად გაიგო, ხო, ვინ არის ის, ხო? ესე ხო არ არის ბრმა, შეიძლება შემიყვარდა, მაგრამ ცუდი ადამიანია ის, კაცო, ხო შეიძლება რომ შევწდია რა? როცა გიყვარს ღმერთი და ფიქრობ მასზე, უნდა შეიმეცნო ღმერთი. ვინა ვარ მე, ეკითხება პეტრეს ქრისტე, შენახარ ძეხვთისა ცხოველისა, და რას ეუბნება ქრისტე, რომ შენ ეს ყველაფერი სულიწმინდა გამოგიცხადაო. ანუ ჩვენ სულიწმინდა მოგვეცა, როცა ქრისტე ამაღლდა, ის ამბობს ამაღლების წინ, რომ მე მამა შევევედრები, რომ სხვა ნუგეშინის ცემელი მოგივლინოთ, რომელი მამისაგან გამოვალს და თქვენთან იქნება. თუ შენ ღმერთი იყვარს და ფიქრობ მასზე, მისი შემეცნებაც გევალება შენ. შეიცან თავი შენი, ხო? მაგრამ შენ თავი არ შეგიცნია და ღმერთს როგორ შეიცნობ? და თუ ღმერთს შეიცნობ, საკუთარ თავსაც შეიცნობ და მიხვდები ვინახარ და საიდან ახარ. როგორ უნდა შეიცნო ღმერთი? წაიკითხე წმინდა წერილი. პავლე მოციქული რომაელებს ასე მიმართავს. რომაელები ხო იცით ვინც იყვნენ? აი მაშინდელი ამერიკა, რო ყველაფერი, ყველა ცოდნის წყარო, ყველაფერი იქ იყო მოკლედ რა. ყველა რელიგია, ყველა კულტი, ყველა იდეოლოგია, სტოიკოსები, სინიკოსები, მოკლედ იქ ყველაფერი იყო თამოყრილი რომში. და პავლე მოციქული ეუბნება, რომ ღმერთის უხილავი და მარადიული ძალა ქმნილებათა ხილვით შეიცნობა. მზე რო ამოვიდა, ხო, მიხვდი ესე იგი, თავისით არ ამოვიდა, ჩავიდა, მთვარე ამოვიდა, მოკლედ ვარსკვლავები, გალაქტიკა, რო იღვიძებს, უნთქავ, პეპელა რო დაფრინავს, ეს ყველაფერი როგორ შეიძლება, რომ შენ ვერ მიხვდე? იმდან იდიოტი ხო არა ხარ, რომ ამ ყველაფერს თავისი შემომქმედი უნდა ყავდეს, ხო? ეს ხო ძალიან მარტივია, მაგრამ ჩვენ ამაზე არ ფიქრობთ, იმიტომ რომ ისე ვართ გათამამებულები, რომ გონიათ, უკვე ჩვენ ღმერთი შემეცნებული გვყავთ,
და ყველაფერი ვიცით, იმიტომ რომ მართლმადიდებლები ვართ, იმიტომ რომ 20 წელია ეკლესიაში ვარ, ღვდელი ვარ, მე დავითნე ვარ, ესა ვარ და ისა ვარ, ხო? ყველაფერი არა, მაგრამ რაც შეგიძლია და რაც გამოგიცხადა ღმერთმა, ის უნდა იცოდე და არ უნდა თქვა, არ ცოდნა, არ ცოდვა, ასე ამბობენ ხოლმე, ხო, ზოგიერთ როგორ შეიძლება, ხო, სირცხვილია. არავინ იცის мама გარდა ძისა და არავინ იცის ძე გარდა მამისა. რას ნიშნავს? რომ ბუნებით ორივე ღმერთია და ღმერთზე ღმერთი უნდა გელაპარაკოს. და შენ რო ადამიანი ხარ, ღმერთმა გიშვილა და შენც უკვე ღვთის შვილი გახდი мама ღმერთის იესო ქრისტეში. ვისიც დამკვიდრებულია მთელი სიბზნის სისავსე. იესო ქრისტეში არის სიბზნის სისავსე. აი მანამდე, სანამ ქრისტე განკაცდებოდა, ფილოსოფია, იცით ხო რაც არის, რომ სიბზნის მოყარეობა და ჭეშმარიტი ფილოსოფია უკვე ქრისტეს განკაცების მერე არის ქრისტეს მოყარეობა. შენ თუ ქრისტე გიყვარს და მიყვები და იცავ მის მცნებებს, უკვე აი ნამდვილი ფილოსოფოსი მაშინ ხარ შენ. აი ფილონ ალექსანდრიელი იყო, რომელიც ფილოსოფოსი იყო, მანტიას ატარებდა ფილოსოფოსის და რო გაქრისტიან და მერე თქვა, ეხლა გავიგეო ჭეშმარიტი ფილოსოფიის არსი. თუ ადამიანს ქრისტე არ აყავს, რანაირი ფილოსოფოსია? სოკრატეს ინდევარია. სოკრატე წარმართი იყო და ამორალური ცხოვრებით ცხოვრობდა და რანაირად შეიძლება რომ სოკრატემ გაცხონოს ამ პლატონმა? ასე რომ მეორე ტესტირებას ვერ გავიარე მე, თქვენი არ ვიცი. იმიტომ რომ მე ძალიან ბუნდოვანი წარმოადგენა მაქვს. ვიცი რაღაც რაღაცები როგორც ღვთელმა ვისწავლე, მაგრამ სიღრმისეულად მე ღმერთი არ ვიცი. არ შევიმეცნებ. ღმერთი შეიმეცნა ეფერე მასურმა, ისააკ ასურმა, ანტონი დიდმა, ვასილი დიდმა, იოანე ოქროპირმა, მთელი ცხოვრების მანძილზე. და მე, როგორც სამსახურში, ისე მოდივარ ნარეყალაზე, ვატარებ, ჩავიცმევ უდლის შესამოსელს, ვატარებ წირვას, ვქადაგებ და მერე მივდივარ და ჩემი ცხოვრებით ცხოვრობ ოჯახისთვის და მოყვასისთვის. ეს არ არის საკმარისი. ძალიან ბევრი უნდა ვიფიქროთ ღმერთზე. და ძალიან ბევრი უნდა შევიმეცნოთ თუ გიყვარს. მესამე მდგომარეობა. როცა ადამიანი გიყვარს, გინდა რომ მას იცი მას რა უყვარს. აი ბევრი ყვავილები იყიდება და ვიცი რომ ჩემ შეყვარებულს უყვარს იასამანი თქვა, უყვარს ვარდი, ან უყვარს ნარცისები, ხო? მე ვიყიდი იმას, მიუტან. შეიძლება ძალიან იაფი ღირდეს, რაც მას უყვარს. და არა რაღაც ზვირფასეულობას არ ვიყიდი, ხო? შენ უნდა იცოდე ღმერთს რა ესიამოვნება შენგან. თუ შენ ღმერთი გიყვარს, ყველა შემთხვევაში იცი რომ ღმერთი არ შეიწირავს ოქროს და ვერცხს, კრავებს და ცხვრებს, ძროხებს და ვირებს, არაფერს არ შეიწირავს. შენი გული და შენი სული უნდა ღმერთს, მომეცი შვილო, შენი გული გეუბნება. არ მინდა ეს რაღაცეები რომ გონია ეს გავაკეთე, ტაძარი ავაშენე, გუმბათი გავ, ეგეც კარგია, რა თქმა უნდა, ტაძარი ავაშენე, გუმბათის გააკეთე, შეწირე კიდეს, ყველაფერი გააკეთე, მაგრამ ღმერთი გეუბნება რომ სული სხერპლი ღვთისა არ, სული შემოსრული, გული შემოსრული, დამდაბლებული ღმერთთან არა შეურაცხოს. ძველახთმაში გეუბნება ამას. ნეტარარს კაცი რომელი არაზის უღმერთოთა საკრებულოში. აი ეს არის მსხვერპლი ღვთისა, გესმით? და ზოგს გონია მე არ გეწკინოთ არავის, არ მინახავ ჯერ დიდი შემწირველი ეკლესიურად რო ცხოვრობდეს. სულ ამაყობენ იმით რომ ამდენი თანხა ჩავრიცხე, ეს გავაკეთე, ეს გავაკეთე და არც სული აქვს შემოსრული და არც გული აქვს შემოსრული. რატო? ის ფიქრობს რომ მე ხო თანხა გადავიხადე და ინდულგენცია იყიდა მან. და ძალიან ბევრი მოძღვარი მათ აზიარებთ, წინ დააყენებენ ხოლმე დიდი კელაპტრებით. ქეროდის მე გინახავთ რომ მე ბაკურგულო აღსარების გარეშე ვაზიარე, ან ბატონ რომას ვაზიარებდი აღსარების გარეშე. არავის არ ყოფილა ეს რაღაც, ხო? ამიტომ ეს იცოდეთ კარგად, რომ ღმერთთან არ შეიძლება ასეთი დამოკიდებულება, რომ აი მე ესა ვარ, მე ისა ვარ და ეს თანხებით და რაღაცეებით არაფერი არ წდება. უნდა იცოდე ღმერთი რას შეიწირავს და რა უყვარს შენ შეყვარებულ ღმერთს. აქ ცოტა სამიანი მივიღე, იმიტომ რომ დაახლოებით ვიცი დაწერია წმინდა წერილში და რა უყვარს ღმერთს. ღმერთს უყვარს ჩვენი მოქცევა, ჩვენი ცხონება, ჩვენი კარგად ყოფნა უყვარს. როცა ჩვენ უჯერებთ მას, ვეზიარებით აღსარებას, ვამბობ, გონივრულად ვიქცევით, გავსხვავდებით ცხოველებისგან და უმადურები და უმადლოები რო არავართ. აი რა უყვარს ღმერთს. ეს მესამე ტესტირება. ეხლა მეოთხე. როცა შენ გიყვარს ვინმე,
ეძებ ადგილს რომ შეხვდე მას და მე თანხმდებით ხო ხო ხარ შეყვარებულები და ხო იყავით არა ეძებ ადგილს რომ ჩქარა შეხვდე ემზადები ივარცხნი ბანაობ ისხავ რაღაცებს მოკლედ რომ შეხვდე სად უნდა შეხვდე ღმერთს ახლა მითხრათ რა თქმა უნდა ტაძარში პირველ რიგში სავანტყოფოში საპრობილეში უპატრონო ბავშვთა სახლში არა პარლამენტში და ქარვასლაში არამედ იქაც არის ღმერთი განა არ არის მაგრამ ყველაზე მეტად ღმერთი არის იქ საცა უჭირს ადამიანებს საცა ჩაგრავენ საცა აგინებენ საცა ლანძღავენ საცა ამცირებენ საცა შიად საცა წყურიად საცა გაუბედურებულები არის აი ყველაზე ძალიან იქ არის ღმერთი და იცოდეთო თუ გინდა ღმერთთან შეხვედრა და უნდა გინდოდეს აუცილებლად უნდა მოიკითხო გაჭირვებულები აუცილებლად უნდა წახვიდე წირვაზე ვერავინ ვერ დამემტკიცებს იმას რომ ეკლესიის გარეშე არსებობს ხონება ეკლესიის გარეთ ხდება ღმერთთან შეხვედრა არ არსებობს ჩვენ თუ ეკლესიურად არ ცხოვრობ იქ მიდიხარ იმიტომ ხუთი კამერა მოყვება უკან რომ გადაგიღონ რომ აიო ერთი ყუთი შოკოლადი მიიტანა ამ ადამიან პიროვნებამ ამ ადამიან ადგილას ეს არ არის ღმერთთან შეხვედრა ეს ჩუმად უნდა მოხდეს, არ უნდა დაინახოს არავინ და არავის არ უნდა გააგებინო, რომ მე აქ ვიყავი და იქ ვიყავი და ეს გავაკეთე და ის გავაკეთე. და იმახსოვრე, რომ თუ ღმერთთან შეხვედრა არ აქვს წყურია, ეხლა მე მგონი შეგცხვა ზოგიერთი ეს, რატო არ დადიხარ წირვაზე? ვინმე мамаო იმდენი საქმეები მაქვს იმდენი? თუ გინდათ რომ გაღარიბდეთ, პირდაპირ გეუბნებით, ძალიან მარტივი გზა არსებობს ამისთვის. შაბათ-კვირას იმუშავეთ და თქვენ ბარაკა სახლში არ გეკნებათ და არც გაქვთ. საქმე მაქვს, რა საქმე გაქვს, შემოკარგო. ღმერთთან შეხვედრა არ გინდა შენ და რა საქმე გაქვს, მითხარი ერთი. აბა შეხვდი ღმერთს და უთხარი შენი პრობლემების შესახებ, როგორ არ მოგიგვაროს. მაგრამ არა. არ გინდა ღმერთთან შეხვედრა. ან გინდა, მაგრამ იცი იძახი რომ ზათ არა ხარ. როგორ ეხლა რა ვიცი, აბა ჯერ არა ვარ мамаო ამისთვის ზათ. დაინახსოვრეთ, შემოკარგება აუცილებლად რომ თუ ღმერთთან შეხვედრას არ ეძებ, ისე კი არა რომ მოიზლაზნები და ესე რომ აი იყურებთ ხომ მე და მსხვენია რა მე დავითინე თავისთვის კითხულობ თქვენ შემოდიხართ ერთმანეთს ელაპარაკებით თითქოს რაღაცა წყაროზე ვიყოთ მოსულები აი უკვე მსხვენია ხომ სიცხვილი არ შეიძლება ტაძარში რომ შემოხვედი გამორთე შენი თავიდან ყველაფერი მერე მოიკითხე მერე ჩაიხუტე მერე ესაუბრე შენ მეგობარს შენ სულიერ დას და ძმას რომელიც დიდი ხანია არ გინახავს და ბოლოს მეხუთე მდგომარეობა ვინც გიყვარს ეხუტები მას იხუტებ გულში სიმონ მირქმელი მირქმა არის ჩახუტება. როგორ უნდა ჩაეხუტო ღმერთს? ზოგი ზოგი ფიქრობს, რომ მოძღვარს თუ ჩაეხუტება, ეს ჩახუტება იქნება. არა. მოძღვრის ჩახუტება არის მოძღვრის მოყვასის სიყვარულია. ღმერთთან ჩახუტება ხდება აღსარებით და ზიარებით. შემოკარგება. როგორც მამამ ჩაიხუტა უძღები შვილი და ძალიან საინტერესოა, რასეუბნება? აღსარება თქვა, ხო? მე შევწოდეო შენ წინაშე, ცის წინაშე და აღარა ვარო ღირსი, რომ ვიწოდებოდე შენ ძეთ. მას შვილი ერქვა, როცა სახში იყო და როცა წავიდა უცხო ქვეყანაში, იქ მოჯამაგირე გახდა. ანუ თქვენ აირჩიეთ ახლა შვილი გინდა იყო თუ მოჯამაგირე. მოჯამაგირეს უხდიან რაღაცა ძალიან ცირეს და შვილს мама ზვარაკ ჭამებულს უკლავს, იესო ქრისტეს უკლავს, წარმოიდგინეთ? და საყედურს არ ეუბნება. ადრე შედარებით რომ გამოუცდელი ვიყავი, არც ახლა ვარ გამოცდილი. ცოტა ისეთი მკვახელაპარაკე ვიცოდი ხომ, აა მოხვედი, ხან გულში ვიძახდი ხომ, აი გაგიჭიდა და მოხვედი არა? არა, мама არაფერს არ ეუბნება. დაღუპული იყო, დაკარგული იყო და მოვიდაო. გესმით? რა არის მთავარი ჩვენთვის? დიდ მარხვაში მოახერხებ ამას, მარხვის წინ თუ მარხვის ბოლოს, რა მნიშვნელობა აქვს? პირველი უძღები ვინ იყო, იცით? ავაზაკი, რომელიც დაკარგული იყო და 2-3 სიტყვა თქვა და 6-ში აახილა თვალები. რა საინტერესო რელიგია, ხედავ დავ ჩემოძირფასებო. იქ ხო არაფერი არ ყოფილა გარჩევა, რა დააშავე, რა არ დააშავე და ასე შემდეგ, ხო? უბრალოდ უთხრა რომ მომიხსენე სუფევითა შეინთა როცა დაბრუნდები. დამან რა უთხრა უძღებმა? ის კი არ უთხრა რომ აი თავის მართლება კი არ დაიწყო რომ მე ახალგაზრდა ვიყავი და გარდატეხის პერიოდში ვიყავი და ჰორმონების მოზღვავება მქონდა და იმტომ წავედი. ხმა არ მოუღია. მე აღარა ვარო ღირსი. შენ შეგაქ ვიწოდებოდე. ეს არის ყველაზე დიდი აღსარება. თუ დაიწყებ ხომ თავის მართლებას, თუ დაიწყებ ამას და იმას, მითხარი რომ мамаო მე არა ვარ ღირსი რომ ამ ეკლესიის მრევლი ვიყო. და ჩაგიხუტებ გულში რა. ხოთ, არ გინდათ ეს რაღაცები, ისინი ზედმეტი საუბრები, რაღაცები, ნუ იტანჯავთ თავს ამით. ეს აღსარება არ არის.
თქვით მოკლედ, რომ ცოდვილი ვარ. შევცოდე ჩემი ეკლესიის და ჩემი მოძღვრის და ჩემი ღმერთის წინაშე. საკმარისია, ახლა ჩამოთვალე, ეს იყო, ის იყო, რაღაცეები, სისულელია ჩამოკარგებო. დამერწმუნდებით ალბათ, რომ პირველ მცნებას არავინ არ ვასრულებთ და იმიტომ არის ქვეყანა და მსოფლიო ამ მდგომარეობაში. თუმცა გონია, რომ ვასრულებ და თუ პირველ მცნებას არ ასრულებ, მეორე როგორ შესრულდება წარმოუდგენელია, ხო? ეს უკვე არის ფარისეულობა. როგორ შეიძლება ღმერთი არ გიყვარდეს და შენაერი მონა გიყვარდეს, ხო? იმიტომ არის მარტოსულები რო ვართ, დეპრესიაში ვართ, დანერვოზებულები ვართ და ადამიანს რო ხვდება დღეს საერთო ენ აღარ აქვს, რატო? ღმერთი არ არის მათ შორის და იმიტომ. რატო ამბობთ ჩვენ ამაყად წირვის დროს, რომ ქრისტე არ ჩვენ შორის? არც და იყოს პასუხობ, ხო? ეს ხო მართლა ასე უნდა იყოს. ეს მარტო ლიტურგიაზე კი არ უნდა იყოს ასე. როცა კომუნისტების რეჟიმი დამყარდა, ეკლესიების დანგრევა დაიწყეს და ამბობდნენ, რომ ღმერთი არ არსებობს, მაგრამ მოყვასზე ძალიან დიდი ყურადღება გაამახვილეს. დაიწყეს კონცლაგერების შენება, სავანტყოფოების შენება და უპატრონო ბავშვთა სახლების შენება. როცა ინგრევა ეკლესიები და ცარიელდება, სავანტყოფოები ივსება და საპყრობილეები ივსება. სკოლაში რო არ უკითხავენ ბიბლიას, ციხეში კითხვა უწევთ და სავანტყოფოში მერე. გესმით? ეკლესია გამოიყვანეს ეკლესიიდან და რა მივიღეთ? რამდგომარეობაში ვართ? ანუ პირველი მცნება უკვე დარღვეულია სახელმწიფოშიც და ასე შემდეგ. გარკვეულ რეგვენ ადამიანებს აქვთ ძალიან ბინძური გეგმები საქართველოს ეკლესიის წინააღმდეგ. პირდაპირ არ დავასახელებ, მაგრამ თქვენ ხვდებით რაშია საქმე. საბრალო ღდელი აგერ გამოიყენეს ამ თავიანთ ბინძურ იარაღად და უკვე ეხლა ვეღარ გაუგიათ რა გააკეთონ. ვერ ხვდებია, რომ ამით ილია მეორეს კი არ ებრძვიან, ამით საპატრიარქოს კი არ ებრძვიან და მამა გიორგის კი არ ებრძვიან, იესო ქრისტეს ებრძვიან. და ვისაც ეს ლოდი, თავკიდური კუთხის ლოდია, იესო ქრისტე დაეცემა, გაჭკლეტავს. ნერონი გაჭკლიტა და ძალიან ბევრი იმპერატორი გაჭკლიტა, ხრუშოვი გაჭკლიტა, ლენინი გაჭკლიტა, ისეთი ხალხი გაჭკლიტა, რომელსაც ეგონათ, რომ ყველაფერის შეეძლოთ. და ვინც ამ ლოდზე დაეცემა, ის კიც დაიმსხვრევა. ამიტომ მე დამამარცხებენ, კი ბატონო, ცოდვილი ადამიანი ვარ. შეიძლება პატრიარქსაც შეულახონ ავტორიტეტი, მაგრამ იესო ქრისტეს ვერავინ ვერაფერს ვერ დააკლებს. და ეს ბაღლინჯოები ძალიან ცუდად იქცევიან, ჩემოკარგებ. ვის გაუგია საპატრიარქოსთან საპროტესტო კარავი? როგორ შეიძლება, ჩემო დირფასო, ილია მეორე თვითონ აგებს პასუხს თავის ცოდვებზე. ყველა ეპისკოპოს თუ რამე დანაშაული აქვს, თვითონ მათ ღმერთი დაასჯი თუ არ მოინანიებენ. ეს რა უბედურება და ეს რა ამაზრზელი რაღაც რაღაცეები ხდება. ეს ხო ჩვენი ქვეყნის მომავალზე იმოქმედებს. ამას ჩვენი შვილები რო ხედავენ, ამათვის უკვე საპატრიარქო და პატრიარქი თითქოს უკვე არაფერს აღარ წარმოადგენს. ეხლაც კი პატრიარქს რო ხედავ შორიდან, წითლდები და ცახცახებ და ენა მებმება. ისე განვიცდი პატრიარქის დანახვას. ხო და ვიღაც ვიღაცებს უნდათ, რომ საქართველოში ავტორიტეტი აღარ იყოს ეკლესია, ავტორიტეტი აღარ იყოს პატრიარქი. და თუ ეს მიაღწიეს მათ, ჩვენ ქვეყანას მართლა არაფერი აღარ ეშველება. ისე გადაგვივლიან ის მომთაბარე ხალხი, რომელიც ახლა ღმერთის დაშვებით შეიძლება საქართველოში შემოვიდნენ. ახალი მონღოლები და ახალი არაბები და ახალი სპარსელები, სირიელების და ვიღაც მიგრანტების სახით. ოღონდ ვიცი, რომ ამაში უფლის ხელი იქნება გარეული, იმიტომ რომ ღმერთი გვიყურებს, კიდევ კარგად გვაკვირდება. და თუ ჩვენ კეთილს არ ვინებებ და მამასთან არ დავბრუნდებით, მაშინ ჩვენ დავრჩებით მამინაცვალთან, ეშმაკთან, რომელიც ვერაფერს ვერ აკეთებს ჩვენ გარეშე, დაიმახსოვრებ. რატო რომ აიცით, რომ ეშმაკს ბრუშობა არ შეუულია, მას ხორცი არ აქვს. შენ რომ რუშობ, ესე იგი ეშმაკი გახარებული ამით. ეშმაკი ვერაფერს ვერ მოიპარავს, არაფერში ჭირდება, შენ გაპარინებს. ეშმაკი არ ჩხუბობს, შენ გაჩხუბებს. ეშმაკს არ აშურს, შენ ქსურს. ყველაფერს შენ გაკეთებინებს ის თავის ბინძურ საქმეს. და შენ თუ მამასთან დაბრუნდები და მართლა უძღები შვილი გახდები, ეშმაკი დარჩება უმუშევარი ჩვენსავი. დაიმახსოვრეთ ჩემო ძვირფასებო და გთხოვოთ, რომ გაითვალისწინოთ ეს ყველაფერი. უძღები არავინ არა ვართ, ჩვენ ყველა ვართ ნერთბილი ხალხი. ხან უფროსი ძეები ვართ, ხან უმცროსი ძეები ვართ, ხან ცივები ვართ და ხან ცხელები ვართ. და იონეს გამოცხადებაში წერია, რომ მე ან ერთი მინდა რომ იყო, ან მეორე. არ შეიძლება ან ერთი უნდა იყო, ან მორწმუნე უნდა იყო და
ან უწმუნო უნდა იყო, ან მტერი უნდა იყო და ან მოყვარე, ან უნდა გიყვარდეს და ან უნდა გძულდეს და თუ ღმერთი არ გიყვარს, მაშინ გამოდის რომ გძულს და არ ემსახურები მას. მაშინ უკვე ღმერთის ადგილს უკვე იკავებს უცხო ქვეყნის მოქალაქე, რომელიც არის ეშმაკი. და დღეს მას ემსახურება კაცობრიობის 90% თუ მეტი არა კიდევ. და ჩვენ არ ვიყოთ იმათ რიგებში, შევინანოთ, ჩავეხუტოთ უფალს და ვიყვარდეს უფალი და ვიყვარდეს მოყვასი. ჩვენთან არის ღმერთი.